კინოთეატრ რუსთაველას ცურდები ვატყო. კინოთეატრ რუსთაველას მიერ დაწესებული ორი ბილეთის მფლობელი. მე ძველი ბიჭი რატოზეა ეს? იმიტომ რომ ტიპობ. იმიტომ რომ ღიპია. მეპრანჭები. გეპრანჭები? მე მივხვდი რომ მეპრანჭები. აი რამდენით მიგაუშ, აი როგორი გინდა რუსულები და ჩქარები? არა, კაც რაღაცას მივიღერე, მაგრამ ამერლი ეს რიტმი და მოვიდა რეკლამის ძრო. ქართულები და საბრემენები გინდა? არა, რატომ მოვიდა? მე მოგიყვები მანამდე რაღაცეებს ანუ რეკლამებს. ხო, დაი. არა, ამაზე ვერ მივიღერებ. აუ, რატო? არა, ეს ვიზა ვერ ვაგზავერ მივიღერე. მაშინ მე ვიცეკვე. კარგი. Ends with beginning. ეს ან სიტყვები შეიძლება ამერიოს და ტეხავს რა. ვაი, ტეხავს. ა მე მიკეთებ თამას? Ავღები გამიკეთე, აბა თუ შეგიძლია. ა რობოტის ეყვა, იცი? Это цапта, сочиш кэш, пех мотехили да цахли цэш. Калсония, ром хрэс, о, о. Мэ бухрэсо бутхари, амешона бухари, йо. Мэ бухрэсно бутхари, амешона бухари. Айна турбале крия макарена, макарена. Цаме виду аки, цаме вида икен, цаме виду аки. ნახე კულტურის ახვანი რა დღეშია. ჩევიდა. ბაბა. He was on a tour and his two friends. ყაჩახშელე. ბრავო. აი. პრინც გაძლევ შენ. ხალი გაგვიგიზდა, ხალი. ხალი გაგვიგიზდა, ხალი გაგვიგიზდა. დილოუსებია ხალი გაგვიგიზდა. რა შედეგიდა? მე ცეკვის და სიმღერის. აი ვალიდოლი ხარ, ჯაკინეს. ვალიდოლიან დოლი ვარ. უკვე მაგასაკშიც აღარავს. ეგაცენი რომ იცე. ბოდი, აი რეკლამა და ჩვენ დავისვენოთ. ხო. რეკლამა.